აი ეს LGBT ბუნაგი თურმე ყოფილა სოროსის ბუნაგის გვერდზე ჯორჯ სოროსის აი სოდომიტური ორგანიზაციის გვერდზე ეს ადამიანები დღეს განათლების სამინისტროს ეგიდის ქვეშ ატარებენ LGBT კვირეულ საქართველოში შულების გარყვნის და წაბილწვის კვირეულს ეს კვირეული არის მხოლოდ შტურმი თორემ აი ეს სოდომური შემოტევა ხორციელდება ყოველდღე ნაბიჯ-ნაბიჯ აუ თავიანთი ზონდერები დანიშნული განათლების სამინისტროში პოზიციებზე და ეს ადამიანები პირდაპირ ეწევიან პროპაგანდას აი ამ დიდი ცოდვის. ჩვენ დღეს ჩვენი რეაქცია არის სპონტანური, იმიტომ რომ სულ ორი დღე გავიგეთ აი ამ კვირეულის შესახებ და აი ესე გადარეკვებით მეგობრებს მოუწოდეთ ზოგი შემოგვიერთდა Facebook პოსტებით და მოვედით ამის გასაპროტესტებლად. დილი ჩვენი აქცია დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიასთან. სადაც გავაპროტესტეთ სოდომური ტრეინინგების პოლიციის პოლიციელებთან ჩვენი ღმარწმენი და ასეც არის პოლიციელები ასრულებენ დისკრიმინაციულ კანონის მოთხოვნას მაგრამ ისინი ამას არაკეთებენ ენთუზიაზმით ისინი ჩვენ გვითანაგზნობენ პირად საუბრებში და ალბათ აი LGBT ზონდერების მიზანია რომ პოლიციელები გახადონ თავისნაირი ზონდერები და მებრძოლების ზნეობრივი საქართველოს და ზნეობრივი ოჯახების წინააღმდეგ ჩვენი ვიდეო სამწუხაროდ შსს აკადემიასთან გადაღებული Facebook-მო წაგვიშალა ალბათ პოლიციის ბოტებმა საჩვირები წერეს შსს ბოტებმა ან შეიძლება პირდაპირ დაურეკეს აი ქალბატონ უცუბიძეს რომელიც არის Facebook თავარი ზონდერი Facebook-ის მიერ დანიშნული და ჩვენი ვიდეო წააშლევინეს ეხა ჩვენ მოვედით მე მერე ვიყავი ჩვენ ევროპულ სკოლასთანაც ქონდა აქცია ალბათ ბევრ მანახეთ ეს ვიდეო სადაც ჩვენ გავაპროტესტეთ ამ სკოლის აქტიური ჩართულობა აი ამ კვირეულში ჩვენი მისვლის შემდეგ იქ გავუქმდა ტრეინინგი და ასევე წაიშალა დაახლოებით 5-6 პოსტი მათი Facebook გვერდიდან სადაც პირდაპირ იყო მოწოდებები ტოლერანტული მოწოდებები გენდერისადმი და ჩვენ ვიცით რაც არის გენდერი აღარ გავმეორდები გენდერი ეს არის მოკლედ ვიტყვი მხოლოდ რომ გენდერი ეს არის უარყოფა სქესის უარყოფა იმის რომ ადამიანი იბადება ქალად და კაცად ეს არის სქესის ეს არის ტერმინი რომელიც ბავშვებს ეუბნება იმას რომ მათ შეუძლიათ სქესი შეიცვალონ გახდნენ ქალები კაცები ან კაცები ქალები და საერთოდ რაღაც მესამე მეოთხე და რაღაც 55 სახეობის სქესი აირჩიონ ეს არის მოკლედ გენდერი და აი ამ ღირებულებებისადმი, აი ამ იდეოლოგიისადმი ტოლერანტობას ასწავლიან, ასწავლის განათლების სამინისტრო და მისი ზონდერ მუშაკები, რომ ამ კვირეულს ხელმძღვანელობს და ასე ვთქვათ, თავარი ინიციატორი არის აი ეს ორგანიზაცია. დღეს აქვს სამართლებრივი დახმარების დღე, დისკრიმინაციის ხო და ნახოთ ეს სპონსორებია, სპონსორები არიან რა თქმა უნდა, აი გამაგრებული ავასახსნებელი ორგანიზაცია სოროსის ფონდი, EMC, TDI, SAIA, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა და საფარი, აი ყველა LGBT ორგანიზაციები და ასევე ყველა სამწუხარო ის არის ჩვენთვის აკარწერია, ამაში ჩართული არის თავრობა, თანასწორობის და თანასწორობის ინსტიტუტი არის ერთ-ერთი თავარი წამყვანი. მაგათ შეჩვენა დანაშაული არის რომ ბავშვებს ეუნებით ბავშვი რა შეშია სკოლებში ხდება არა სკოლებში არაფერი არ ხდება როგორ არ ხდება ჩვენ ვიყავით აქ არის ცენტრი დისკრიმინაციის ერთი და ორგანიზაცია არის და გენდერული იდეოლოგიის გავრცელება რასაც თქვენი ორგანიზაცია უწევთ გენდერული იდეოლოგიის თქვენი ორგანიზაცია სოროსის ფონდი სოროსის ფონდის მოსმენა ჩვენ ვიცმეთ სამწუხაროდ ყველა მედია და თქვენი იდეოლოგიის გავრცელება და ჩვენ ვართ ჩვენ არ ვიჯერებთ თქვენსაც თორე როგორ არ ვისმეთ კარგად გესმის რასაც ლაპარაკობთ ბავშვები საერთოდ რა თქვენ ეწევით პროპაგანდას იდეოლოგიისას რომელიც ადამიანს უკარგავს იდენტიფიცირებას ხალია თუ კაცი არიან არა არაფერშუაში როგორ აფერშუაში არ არის არიან თანასწორები და როდესაც მიიღო სახელმწიფო მე ადამიანები არიან თანასწორები ხო და ეგ არის დანაშაული თქვენი ლობირებით და თქვენი შავი ფულებით რომელსაც სოროსის შავი ფულები აბა როგორი ფულები მაი ეს ისეთი ხოლოს არის აბსოლუტურად ღია და ყველა შეეულია ნახო. დიდი ბოდიში ერთი შეკითხვა. სკოლაში მაგალითად ღია მამათმავალი თუ არ მიიღეს
გავუშვათ სამსახურში პედაგოგი, იმიტომ რომ ის არის მამათმოვალი. ეს თქვენ მიდაჩნიათ ნორმად? თუ რაი რამ ხა ეს სკოლის გადასაცემი? არა, არა, თქვენი მხრიდან მამათმოვალი. არა, ესე იგი სოროსის ფონდის თავმჯდომარე ამბობს, რომ სოროსის ფონდის თავმჯდომარე ამბობს, რომ სოროსის ფონდის თავმჯდომარე ამბობს, რომ ამ კითხვას უპასუხეთ დირექტორი. სოროსის ფონდის დირექტორი აცხადებს, რომ სკოლაში შეგვიძლია მამათმოვლები არ მივიღოთ. არა, ეს არ მეკვამს მე, მაგრამ მე მომყვარა ადამიანი არ უნდა დაიჩაგროს იმის გამო, თუ რა ტიპის ან ორიენტაცია აქვს. როგორ უნდა დაიჩაგროს? ან როგორი უმცირესობა საერთოდ დაჩაგრო არ ქვია მაგას. დაჩაგრო. დაჩაგრო. ნარკომანი ბავშვთან უნდა იყოს პედაგოგად? მე არ მეკვამს ეს, საიდან მოიწვია? არა, უნდა იყოს. ჰომოსექსუალი. ეს არ არის დაჩაგრო. ის ასავლი დაჩაგრო. მაგრამ ჩვენი შეკითხვით სულ ბავშვებზე, ჩვენ ბავშვებზე შეკითხვით, თავდატო დიდი ჩვენი ორგანიზაციის ბავშვებზე. არა, დიდი ბავშვებზე სამსახური და ან ეროვნული უმცირესობის წარმომადგენელი. არა, ეროვნული უმცირესობაზე ვისაუბროთ? პედაგოგი არ უნდა იყოს უზნეო და პედაგოგი არ უნდა იყოს უზნეო და გარკვეულ პროპაგანდისტად. არ უნდა იყოს ანტიდისკრიმინაციური კანონი ეხება ყველა ჯგუფს. ეს შესაფუთი მასალა ვიცი, ეგა შესაფუთი მასალა, ეგ არის შესაფუთი მასალა. ეს არის სოდომიტური კანონი, თორე. ეს შეკითხვა მაქვს. აი 2017 წელს კობა ბიწაზე, რომელიც არის ღია მამათმავალი, არ მალავს. არა, ხოდა მე გეუბნები. ხალბატონო რა, კაცები. რომელიც იძახის, რომ ბაგრატის ეზოში, ტაძრის ეზოში ღამია გატარებული, ღია Facebook-ზე წერს. სექსით არის დიდი ბოდიში ხალხო, თქვენ თავ ამოს გეუბნები. დაკავებული? არა, უკაცრავად, არ არის fake news. ეს ცნობილი მამათმავალი აქტივისტი სკოლაში ტრენერად და შეუშვეს თელავის საზაფხულო ბანაკში ტრენერად. აი ეს ფაქტი თქვენ ნორმად მიგაჩნიათ? ეს ტრაგედია არა, ასე არ არის ტრაგედია. კაცმა რომელიც არაფერი არ არის შეიძლება. თუ პედოფილი შეშობა არ შეიძლება დაუშავოს ბავშვებს. თუ პედოფილი დაუშავოს, გოგოს რო დაუშავოს. თუ პედოფილის შეშობა არ შეიძლება. როდესაც კი პედოფილი ანტიდისკრიმინაციური არის დანაშაული. ამგვარია არა. პედერასტია არის სულ დანაშაული. პედერასტია. მამაცმავლობა არის. ჰომოსექსუალი. მამაცმავლობა არ არის დანაშაული. გაყვნილება, გარყვნილება არის. გაყვნილება. ა მამაცმავლობა არ არის დანაშაული. გასაული. მამაცმავლობა. არა, კანონით არ არის დანაშაული. რატომ მოვედი? რატომ მოვედი? ეროვნული დროს ქრისტიანების დევნა კანონია. რატომ მოვედი? რატომ მოვედი? ეხლა თანასწორობის ძინავები არ ვაპარებ. არა, მართლა მინდა ისე და თუ მე თქვენ დიქნობდა უმისი მადლობა. მე უმისიც კარგად ვიცნობ, რომ ფსიქოლოგი. მეც ვიცი თქვენ მოჭა. მაგრამ ძალიან ცუდ ბოროტ ორგანიზაციაში მუშაობთ. აი, და მე შევაფოთ. ესე არის. მე კიდე მგონია, რომ ეს არ არის კარგი, როცა ყველგან მიდიხართ და რაღაცა ელემენტარულ მუშაობს. ყველგან თქვენ მიდიხართ. ფაქტობრივად რუხი კარდინალები ხართ ამ ქვეყნის. ხოდი გვაბრალებენ, რომ თითქოს ყველაფერი, მაგალითად, თქვენმა ამხანაგია თუ აღარ არის ბრეგაძე, მისი გარკვეულად ჩვენ ამ ქანაში. მე იყიდაო იმ ფილმზეო და მართალი მინდა გითხრათ, რომ ვაპირებდი ბილეთის ყიდოს და ვერ ვიშოვე, იმიტომ რომ უკვე გაყიდული. მეორე სოროს მეყიდა ბიზნეს ივანიშვილმა. ხო, ახლა სოროს იყიდა და ონლაინ შევიდა და თელე. სოროსი მთელ სოფლიოში მუშაობს ღია საზოგადოების შექმნას და ჩამოყალიბებას. ეს არის ანტიეროვნული, ანტიჰუმანური, ეს არის ანტიჰუმანური იდეოლოგია. აი მაგალითად იგივე ანტიდისკრიმინაციაში ძალიან დიდი ნაწილი ეს არის. ჩვენ რაშიც ვერ თანხდებით იმაზე ვისაუბროთ, რომ გასაგებია რომ არნაც არ უნდა ამ კანონში. რა თქმა უნდა, ვიცით, რაც არის კარგი, რაც სუდია იმაზე ვლაპარაკობთ ჩვენ. რა თქმა უნდა, ვიცით. გამოუშვიათ სამსახურიდან ან არ მიუღეთ. ეგენი გაუთანაბრეს ჰომოსექსუალებს. ეგ არის დანაშაული, რომ ადამიანის შეზღუდულება და ცოდვა გაათანაბრეთ ამ კანონით. მიკუთვნებულობის გამო დასაჯონ ან დაჩაგრონ ჩვენ თვით, რომ მათ უნდა გაუწიოთ. მაგა შეიძლება. უნდა დაგეკითხოთ. სოროსის ქვეშ ხელი პროგრამა არის და ხანდაჭერა უნდა მაბრალებ ნამდვილად პედოფილია არის პედოფილია არის ოდესას თქვენ უჭერთ პედოფილია არის ოდესას თქვენ უჭერთ თქვენ უჭერთ იმ საგნებს ხარს სამოქალკო საგნებს რომლებიც ბავშვს ელაპარაკებიან სექსუალურ აღზრდას უწერს თქვენი ესა ორგანიზაცია მხარს უწერს გენდერული იდეოლოგიის შეტანას ეს არის ვერ შეიტანეს მაგრამ ეს არის პედოფილია როდესაც ბავშვ ელაპარაკებს სექსს როდესაც ბავშვ ელაპარაკებს სქესის არჩევაზე ეს არის პედოფილია სექსის არჩევაზე არავინ ელაპარაკება გენდერის იდეოლოგიის ქვეშ გენდერის იდეოლოგიის ქვეშ ბავშვებს ელაპარაკებენ რომ მან შეიძლება აირჩიოს ჩვენ ხედვა როგორ არის რას ნიშნავს გენდერი? აი თქვენ განმარტეთ. რას ნიშნავს გენდერი?
გენდერი რას ნიშნავს არიცი? მე ვიცი. სქესი და გენდერი ერთეგივე, ია. ماشي, რატო გაჩნდა ტერმინი გენდერი? გენდერული სწავლება როცა არის, ეს კიდე სხვა რამე. გენდერი და სქესი ერთეგივე, ია. გენდერი და სქესი ერთეგივე, ია. პრინციპში ერთეგივეა. როგორ არის? გენდერი არის სოციალური სქესი. იგივე სიტყვა. იგივე სიტყვა არის. გენდერი ინგლისურ ენაში, გენდერი ინგლისურ ენაში აღნიშნავს და გრამატიკულ სიტყვას სქეს და იმიტომ შეიტანეს სოციალურ მეცნიერებებში იმიტომ შეიტანეს რომ დაეპირისპირებინეს ზუსტად სქესის ტრადიციულ გაგებასთან. რომ სქესი არის მამაკაცი და დედაკაცი და გენდერის თეორიით ეს არის ეშმაკის სქესი, რომელთაც ადამიანს ეუბნება რომ შენ შეიძლება იყო ქალი, შენ შეიძლება იყო კაცი, შენ შეიძლება იყო ნებისმიერი სქესის წარმომადგენელი, შენ თვითონ აირჩიო. ამაზე ჯერ კიდევ პლატონი ლაპარაკობდა, სოროსმა კი არ დაიწყო ლაპარაკი და პლატონი იმას ამბობდა რომ ჰომოსექსუალიზმზე პლატონი ალაპარაკობდა როგორ დადებით. პლატონის დიალოგები ყველა კიდე აი მაგალითად ერთ მომენტში ახო ნეთახვებით მე მაგას პლატონს არა მე არ ვეთქვი თქვენ ქრისტეს ვეთანხმებით და თქვენ შეება ვიღაც წარმართებს ეთანხმებით რომლებიც ამას თქვენ არ ვეთანხმებით მაგრამ ძველი ფილოსოფოსები ჰომოსექსუალის არ იყვნენ არა ის შეიძლება იყვნენ არ იყვნენ ძველ საბერძნეთში იყვნენ ერთ ეთანხმებით ერთ რაღაც დამნიშნულობა არ ეთანხმებოდნენ ერთი ფილოსოფოსები არ ეთანხმებოდნენ რატოა ყველაფრის მოსასმენი თქონდა რატოად გეტყვით პედოფილი არის ის ვინც ბავშვს ელაპარაკებს სექსზე აი გერმან ევროპაში რომ მეოთხე კლასელ ბავშვებს პრეზერვატივს აწერინებენ და ფალოსზე ჩამოცმას ასწავლია, ეს არის პედოფილია. მოიცმა პედოფილია. კანონის ფორმით გამარტავ მაშინ რა. უფროსი ასაკის ადამიანის მიდრეკილება და გარყვნა არის პედოფილია. კანონი არის ეს. არა, სრულწოვანთა სიყვარული არ არის ეს. არა, თქვენ ნახეთ რა ზეთქვით, თქვენ ნახეთ რა თქვით. მეოთხე კლასო გოგოს რო ფალოზე პრეზერვატივს ჩამოასმევინებ, ეს არ არის პედოფილი. ამაში ვერ თახვდები. ეს არის პედოფილი. ხო, სოროსის ფონდისთვის ეს არის განათლება. ეს არის პედოფილია სინამდვილეში. მეოთხე კლასი არის. ეს სენსიტიური თემა, არავის არ. არა, თქვენ გაეცარით მეოთხე კლასში ხდება. გაეროს სტანდარტებს აქ საერთოდ ვერ აკეთებთ ვერაფერს. სოროსის ფონდი აქ არის ჩაფლობული ორგანიზაცია. ზაცია ვერ აღწევს იმ შედეგებს რაც მიაღწია თქვენ წყვეთ თავრობაში მაგრამ ყველაფერი ვერ გაგაქვთ რაც გინდათ აბორტი ხალისუფლებაა რა თქმა უნდა არ არის შვილის მოკვლა არის ხალისუფლება ხო უჭერთ ყველობას ბავშვების გაყვნას ყველობა არის რომელიოს რომელ ჰუმანიზმს ელაპარაკებს 8 თვის ბავშვი შეიძლება მოკლა 8 თვის შეიძლება მოკლა 7 თვის ერთი წუთი, ერთი წუთი დამასახეთ. არა, არ გინდა ეს. 7 თვის შეიძლება მოკლა, 7 თვის. არა, 7 თვის უკვე არის ჩამოყალიბებული. 6 თვის? Ну, ახლა 6 თვის გააჩნია საჭირო. 5 თვის? ანუ საჭიროებას გააჩნია მოკლა შეიძლება არა. არა, მაგრამ აქ ლაპარაკი. რატო არა? ესეთი ძალიან ხშირად ეს არის კრიტიკული მდგომარეობის გამო, იმიტომ რომ ქალს არ შეო ადამიანის მოკლა არის გამოსავალი? ადამიანის მოკლა არის გამოსავალი? ამას არ ყვია ადამიანი. რატო ახან თქვენ ამბობთ რომ არ არის? სამწლის რომ გაკეთეს ის ბავშვი და მე თავისი დნმ-ი აქვს უნიკალური დნმ-ი აქვს თვალის ფერი აქვს. სამი თვის ბავშვი. არ ძალიან კარგი ლენინის და ბოლშევიკების თანამდებობები დიდებული. ლენინმა შემოიღო. ხოდა ლენინს არ ქონდა. ლენინი უფრო მაგარი იდეოლოგი იყო, ეს ცოტა ისეთი. ის უფრო ტირანი იყო, ეს უფრო იდეოლოგი იყო. ის ტირანი იყო, ეს იდეოლოგი ტირანი იყო. რო ადვოკატირებას უკეთებს სოროს და სოროსის ფონდს, რომელიც არის ბოლო 25 წელია ყველაფერი. მაგალითად რადავაშავე. როდესაც საუბარია. ყველაფერი. თუნდაც ის რო ლობირებთ აბორტს, ლობირებთ იმას, რომ მეოთხე კლასელმა ბავშვმა პრეზერვატივი ჩამოსმა ისოს ფალოზე გოგო. აბორტი ისეას დაშვებულია საქართველოს დამოკიდებულებით. მაგაზი არ გვემუშავა დაშვებულია. ჩვენი კანდემები დაგზავნული არ არის. საბჭოთა მეკვიდრო რომელსაც თქვენ ხარს უწევთ. ანუ 12 კვირამდე ბავშვი არ არის ბავშვი, 12 კვირის მერე შეიძლება მოკვდეს. ბავშვი, დიდი ბოდიში თქვენი ან მე 12 კვირამდე რომ მოეკალი საკუთარ დედა, საკუთარ შვილები. არ დარჩებოდით კმაყოფილი, როგორ დაიმორჩილა. ინტელექტუალებს ხურიტავს და ხიკედებს. თქვენ ბრძანდებით აი მიარაღი. ეგრე არის, რატო? ჰუმანიზმის სახელი პოპარებს. ლენინის თემია. სერვერტების და პედოფილების უფლებებზე, როდესაც მეორე წუთში ამბობთ, რომ ყველობა არის მეორე ადამიანი. 45 მილიონი ბავშვი იკლება ყოველ წელს. ლიბერალიზმის სახელით 45 მილიონი ბავშვი იკლება ყოველ წელს მუცელში.
45 მილიონი სამშობლო. ძალიან ხოცალი ფაშისტური. ხოცალი არის მოდი. ხარდამჭერი. და კიდე გაიმედება თუ უდის მოხალ გონს. და საერთოდ გარყვნების პროპაგანდაშიც გავხვართ თქვენ ლენინს და ტროცკის. მათ დაიწყეს პირველი არასირცხვილს მარშები წითელ მოედანზე შიშველი. ეგ დაიწყო. ეგ დაიწყო ზუსტად ლენინმა, ტროცკიმ. დღეს აკეთებს მაგას მამათობა ცული ხო არის გაგაყვნა. მამათობა მამათობა მიმაშია თუ არჩევანია მაგაში ვერაფერს. გაგრძელება არჩევანია რა შეიძლება დაკვირება არის ხო არის ხოვანი ამ არის შენი შული მამათმოვალი რო იყოს მიიღე თუ არა ამარტო არ გავაგდებდი მამათმოვალი მაკოდიციას ძალიან წუხართ რომ ამხელა ორგანიზაციის დირექტორი ჩამორდანდი და თქვენ უბრალოდ დაკარგეთ დრო თქვენ ვერ შეიცვალეთ თქვენი პოზიცია ძალიან წუხართ მართლა გული წუხართ სერიოზულად გეუბნება მართლა მე მართლა თქვენი ყველაზე ძირეული ესაა თქვენ აზრით ახლა მე ადამიანები თქვენ პირდაპირ თვითონ გარყვნილება და კვლელობას ხარს უჭერთ ჩვენ სწორედ დაახლოებების მომხრე ჯობია რომ გადააფრთხილოთ თავისუფლება როგორ არის ბავშვის მოკვლა არა ბავშვის მოკვლა თავისუფლება ბოლშევიკები არ ყლავდნენ თავისუფლება სოდვაში ვიცით ახლა რომელი კანონი ხარ ფაშისტები და ბოლშევიკები იჭერდნენ ანუ თქვენ ესე იგი დაუნის სინდრომს და გარყვნილ ადამიანს ერთმანეთს ადარე არა რატო ადარე ბოლშევიკები იჭერდნენ ჰომოსექსუალებს ხო იჭერდნენ მაგრამ არ ყლავდნენ ხო ყლავდნენ ჯანჭოთა ციხის სიკვდილია პირველი სახელმწიფო მეხარით სადაც აბორტი კანონით იყო მიღებული კითხოს გისვა გითხარით რომელ ქვეყანამ დააკანონა აბორტი თანამედროვე ქვეყანაში არის სრულიად უდანაშაულო ბავშვის ყლელობის მომხრე ხარ სრულიად უდან როგორ არ ახარ არ ახარ არანაირი განსხვავება არ არის ფაშისტებსა და ბოლშევიკებს როგორ უნდა გამოიცხო ყლელობაში დაგეთახმოთ რომ დაგეთახმოთ თქვენ რომ ბავშვს ვასწავლი ფალოსზე იმიტირებულ ფალოსზე ბავშვს ვასწავლი ჩამოწოს პრეზერვატივის ეს არის ნორმა მაგაში როგორ დაგეთახმოთ რატო ბავშვის მოკვლა რა არჩევანია ბავშვის მოკვლა რა ჯამთელი მდგომარეობაა 100000 ბავშვი რა ჯამთელი ბავშვის მოკვლის არჩევანია ჩაულები ყველები როგორ ყლელობაში და პედოფილიაში ვერ დაგეთახმებული ყლელობა და პედოფილია ხო ხართ ყლელობის და პედოფილის ლობის ადამიანს გააგდებს საზოგადოება ყლელობის და პედოფილის აქტებას ის უკლებს ისაუბრ თქვენ არანაირი მორალური უკლება არ ეგა ვინმეს უკლებს ეს თქვენ მე ერთი რამე მინდა ხო სამით ბავშვის ყლელობა კარგია? ბავშვის ყლელობა კარგია? და არა თქვენ ძალიან პატარა იყავს და მოდი ამას ნუ დააბრალე. პროვოკაცია რატო არის? ფეხებზე კიდია შენ სამეთვის ბავშვი მოკდებათ. ოღონდ რას ქპროვოკაცია? ნობით გელაპარაკები. ფეხებზე კიდიათ? აი რა სიტყვები. რატომ კიდია ფეხებზე? აბა პროვოკაცია რატო არის? ორითვის ბავშვი ციტოტნა მუცესი პროვოკაცია ამაზე ნორმულობა? მამაღლა ლაპარაკები ხო ვერაფერს. არა, პროსტა მითხარი, აბა მითხარი რატო? ორითვის ბავშვი რო ყდება? ჯერ ისწავლეთ ქენობი და შენობის ფორმების გარჩევა და მე რა ვიცი. ძალიან ულია, როდესაც ადამიანის ყლელობაზე ამ პროვოკაციაა, მე თქვენობით გესაუბრო. ეს ბავშვის ყლელობა ცუდია თქო ვიძახი და პროვოკაციულ ყიყოს. ბავშვის ყლელობა არის ჩვენი ორგანიზაციის ადვოკატია. მის მინეთ თუ ბავშვის ყლელობა არ ვიმუშავებ და აბოძელაპარაკო ხო აკი არ უნდა იდგე მთავრობასთან მიდი რომ დააფინა ძვლი ჩვენ ჩვენ აქ სასაუბროდ მოვიდო ჩვენ ამოთ რომ მოკლა ადამიანს უძლება არ გამოყადი ფეთრა ჩვენ არ მოსულა თქვენ და ჩვენ იქ მოვედი რომელი ერთი არ გამოგარდი და რომელი სტრუქტურები არ დააკომპლექტეთ ჩვენი სამ ჟურნალისტების ფეხელშია და პოლიტიკური და არასამთავრობო და მართლა ეგრე იყოს ანუ 100%-იანი მონოპოლი არ გაქვს, მონოპოლი არ გაქვს, რა თქმა უნდა, არის მცდელობა. ვისი მცდელობა, რომ საქართველოს სახელმწიფო არ გამოგდით ხო, რომ გახდეს აბორტის და პედოფილიაზე ხალხი გაჩუმდეს, ეგ არ გამოგდეს. არ გამოგდეს. რა ქონდათ დაქირავებული? ვითხრას რა, ეგზამენს რა ორგანიზაციაა? იდა მე რა გავიკეთ რა ორგანიზაციაც იყო. ნემნელა გამოაჩინეთ თქვენი სახელი. დავდიოდი იმის გამო რომ თქვენ გადასახად არ იხდით. სადა, სადა? სადა და პროკურატურაში და რომელი სწავება? შილი სწავება. რომელი გადასახად არ იხდით? შილი სწავება. რა გადასახად? ესეთი თქვენ რატო დაგიბარებდით მაგაზე? მე მეგონა რომ ცოტა ხან დაბრუნდა. და პროკურატურა როგორ ახლა აბორძე და ბავშვებთან სექსზე საუბარზე გვეუბნებით მიიღეთ, ამას ვერ მივიღებთ. რატო უნდა მივიღოთ? არ დაიცაგოს როგორ პედაგოგი არ უნდა იყოს სკოლაში და შე ვინ დაძლევს მაგათ ქუჩაში არ უნდა გამოვიდეს
აი ხედავთ, ეს ადამიანები გვესაუბრებია. ჰომოსექსუალისტები პატრიარქი. ეს ადამიანები გვესაუბრებია ფაშიზმზე და ჩვენ და გვეჭუბებიან იმის გამო, რომ ავყევი ემოციებს, უესაც მითხარო პროვოკაციულ კითხოს ატოსო, როდესაც ღელავ ბავშვი სიცოცხლეზე მუცელშიო და შენობით როგორ მომართეო არქცვენიაო შეურაცხყოფილი გავიდა ადამიანი, როდესაც თვითონ მეკამათებოდა იმაზე, რომ ბავშვის მოკლა ეს არის ნორმა. მუცელში. და ქალბატონი, აი სოროსის ფონდის დირექტორი, თავმჯდომარე არა ვარო, აცხადებდა რომ ჩვენო არა გვაქვს ისაო მეოთხე კლასელ ბავშვებს აცმევენ, აცმევინებენ პრეზერვატივს. იმიტირებულ ფალოსზეო, გოგოებსო, ნუ გოგოები არ დამიკონკრეტებია, ბავშვებსო, ეს არისო ნორმა, ეს არ არის გარყვნილების პროპაგანდაო. მე მეგონა თქვენ ცივილიზებული ხალხი იყავითო და ამაზე შევთანხმდებოდით. გაზეული შევთანხმდებოდით. ესე იგი, ვინც პედოფილიას არ ეთანხმება, ეს არის ადამიანი. რა, მორალურ სიმწერ სიმძიმის წერტუს პოულობენ საკუთარ თავში. როდესაც აბორტს ამართლებენ ამ დროს ვიღაც პედარასტის, ესე იგი, უფლებების გულისთვის იჭაჭებიან, რა. წარმოიდგინე, როგორ აბსურდში არის საკუთარ თავთან წინააღმდეგობაში როგორ არის, რა. იცავენ კანონს, იცავენ კანონს, რომელიც სოფლიოში პირველად მოიგონა ლენინმა. აბორტი პირველად სოფლიოში დააკანონა ლენინმა და დღეს ოროსის ფონდი გეუბნება, რომ შენო ბოლშევიკი ხარო, რადგან აბორტის აკრძალვა გინდაო. ხალხს არაფერი დაუ შენო ბოლშევიკი ხარო, რადგან გარყვნილების პროპაგანდა არ გინდაო. არა და ლენინმა დაიწყო და ტროცკიმ დაიწყეს მარშები წითელ მოედანზე შიშველი ადამიანების. უბრალოდ მე машин ის ვერ გაკაჩეს და ვერ დაამკვიდოს. ძირს, ძირს ზნეობა ესე ერქო, ხო? ძირს სირცხვილი. ძირს სირცხვილი, მარშები, რომელიც მე აკრძალეს. აკრძალეს, იმიტომ რომ საზოგადოება ვერ იღებდა და შემა გადაყოლოდა ამას მაშინ თავრობა. ეს კარბატონი მომზადა და ხალხს აფერ დაუშავოთ და თან ამბობ ზედას უფლება შვილი მოკლას და ბავშვებს კლავენ უცრაში და ჩვენ გეუბნება აფერ დაუშავოთ. საოცრებაა. იგებოდა. აბორტი პრემიერს არ მიაჩნია. ხა ჩვენ აქ იცით რომ ტარდება ეს LGBT კვირეული, ეგრეთ თანასწორობის სახელით, ჩვენ მოვიდით დასაპროტესტებლად ამ ორგანიზაციასთან და სოროსის ფონდის დირექტორი გამოვიდა და მოისურვა ჩვენთან დიალოგი და ჩვენ გვითხრა რომ აი თქვენო დიალოგი არ შეგიძლიათო, მე მეგონა თქვენი კავი ცივილიზებული ადამიანები და ჩვენ ვერ შევთანხმდით. რაზე ვერ შევთანხმდით? ერთი მაგალითი მოყვანე ჩვენ რომ როდესაც ბავშვი ლაპარაკების სექსია, მაგალითად არის ევროპაში პრაქტიკა რომ გოგოებს მოწეკლაცელებს ასწავლიან იმიტირებულ ფალოზე პრეზერვატივის ჩამოსვლა და ეს ახასიათებს გარყვნილება არის ჩვენ ვერ შევთანხმდით და მან უწოდა არაცივილიზებული. მე იყო საუბარი მუცლად ყოფი ბავშვის ყველობაზე, ჩვენ თვითონ ამაზე ვერ შევთანხმდით, ამიტომ ჩვენ გვიწოდა ბოლშევიკები. არა და ლენინი იყო პირველი ვინც სოფლიოში დააკანონა აბორტი, ვინც პირველმა ჩაატარა მარშები არასიცხულს და ჩვენ რახან გვაქვს ამაში უარყოფითი დამოკიდება ამის მიმართ, იმ ადამიანებს ვიწოდა ჩვენ ბოლშევიკები, შეგვატარა ბოლშევიკებს და არაცივილიზებულ ადამიანებს. ეს არის როსტოვის აქციის მიზანი, ან რომელ ორგანიზაციის საქმიანობას აღარ ჩვენ ვაპროტესტებთ ევროსაბჭოს მიერ ორგანიზებულ კვირეულს თანასწორობ მე ვირჩევ თანასწორობას, რომელსაც ხელმძღვანელობენ არასამთავრობო ორგანიზაციები და საქართველოს მთავრობის სხვადასხვა სამინისტროები. და უშუალოდ კონკრეტო მოხდა. უმთრო მაგ არის ერთ-ერთი ამკვირეულის ფარგლებში აქ არის ერთ-ერთი ლოკაცია, სადაც წარდება რაღაც იურიდიული დახმარება თვითონ ფაქტო გაუპროტესტეთ, სადაც შეგოძლო ყველგან მივედით, ჩსს-სთან მივედით, მივედით ერთ-ერთ სკოლასთან, ეხლა მოვიდით აქ ერთ-ერთი აქცია. ანუ ანტიდისკრიმინაციული კანონის ფსევდო მსხვერპლებს იფარავენ ეს ხალხი რა, როგორც ვიგავები ახლა. ო და კიდევ ერთი რაღაცა ისა ყველა გადასახადზე გადახდილიყავს და ის მაინც გამოვარდა ქალბატონი და გადასახადს არ ერთითო ჩვენთან სოროსის ფონდი ცხირაობდა ოფისში 9 წელი იჯდა კეზერაშვილი კეზერაშვილი არ ვიცოდი მე რომ სოროსის ფონდი საშტერება იყო და 96 წელს ისაუბრა ხო ზეგლებს აფინანსებდა სოროსის ფონდი და რა ვიცი გადავყევით რემონტი გავუკეთეთ ეს ადონკები როგორ გამოგედეთ მოგედეთ ზეგნი შემოუშვით ხო და არასოდეს არაფერი გადასახადი არ დაგვიანები არც ერთი წამი და რა პროკურატურაში ჩიოდა რა ვიცი ხა შეიძლება რაღაც რაღაც გამორჩა დენაგა დაეხარა და რაღაცა მოხდა არ ვიცი მაგრამ მათ სული კომფორტი ჰქონდათ
არც დენი ჩაუჭი არავის და იყვნე გადასარევა ჩვენ ოთახებში და აი სამეურნეო საქმე სამწუხაროდ ცუდი იყო რომ შეუშვით ანუ მაშინ არ ვიცოდი ხო ანუ წარმოდგენილი დამქირავებელს იბარებდნენ პროკურატურაში გამქირავებელი რატო არ იხდის კომუნალურს ხო აი ეგეთ რამეში ვეშლებ ეს იყო 15 წელს არასოდეს არ ყოფილა არანაირი ინციდენტი გადასახადზე მე აუდი შეიძლება რაღაცა იყო მე არ მომსმარა უნიშნელო ყველგანაა რაღაცა თქვას აი დენი არ გადავიხატ ვიღაცა მეჩვენა ამას ადრის მკვლელობას და ჰომოსექსუალებს ვიღაცა არ გადაიხადა გადასახადზე და არ ყოფილა ეგეთი ფაქტი მე არ მახსოვს შეიძლება იყო ეს ყველაფერი არ ამართლებს იმას რაც ეხლა ილაპარაკეს ამათმა რა არც ყოფილა ეს არის რაღაცა სამეურნეო შენ რაღაცა ძალიან ემოციურად უდგები ეს ხალხი ლობირებს კვლელობას და შვილების გარყვნას და ხა შენ გაბრაზდი იმაზე რატო დაგაბრალა რომ გადასახადი არ გადაიხადე ეს არის მე-1000 ხარის ხოვანზე კიდე მაგას კადრებას რა გაუნდა იმის მერე რომ კომუნალურს არის იმის და პროკურატურაში იბარებდნენ ამას აი წარმოგიდგენი ეს კომუნალურს არ გადახადე არ გადავიხადე ეთქხელ მაგ არ ამგონია პროტესტეში ესე იგი ეზერაშვილი მაგას ამოგიგდებდა შენობის სათმე უნდა და წლები და მაგას ჩალიჩო ოფელი ოფელი აუ შეიძლება რაღაცა იყოს 21 საუკუნეში როდესაც YouTube-ია და ნახავ როგორ იზრდება ნაყოფი მუცლად ჩანასახი 9-მდე და აი პატარა ბავშვი იძახირო 5-მდე შეიძლება აბორტიო ხო 5-ზე თქვა რა ვიცი შეიძლებაო არა 5-ზე თქვა 5-ზე გააჩნია სიტუაციასო ესე იგი ამის მერე ეს ადამიანი გეუნება რომ მაგას ვერ იკადრებენ ეგეთ ხალხს დაგაბრალონ არა შეიძლება რაღაცა იყოს არ მახსენდება ხო რაღაცა თუ ხდება რაღაცა შეიძლება იყოს აქირალებოთა შეიძლება რაღაცა იყო მარა საპროკურატურა რა არა არა არ მახსოვს პროტო შეიძლება რაღაცა იყოს სოროსის ფონდის საერთოდ არის ერთ-ერთი მეთოდი, რომ მაგას ასწავლიან, ატრენინგებენ, ხო გახსოვს? ადამიანს რაღაცებს დააბრალო, მე თავის მართავ ძიმში ჩააყენო. ეს არის ამა წლები და წლესამება ამათ იდეოლოგია. არა, ძირითადად არის. ან ამა ჩემი დირექტორი ვიცი და ვაფშე ყველაფერს რა აგო. მე შევხვდი, მაგრამ ის ძალიან ყველაფერს იყო. ამიდეოს გადმომიგდო. ამიდეოს ეხა წაგვიშლიან ალბათ. მე გადმომიგდო და გავიშლე. იქ წავ გამიშიერე. ხო და გამომიგზონე მესენჯერში რა? მესენჯერში ამშობა აქვს წაშლიან ალბათ. მე გამომიგზონე ვერ წამიშ. ჩვენ ვიდეოებს მოკლედ ჩლიან და აი თუ გიყურებს მეგობრები, ვისაც შეუძლია, ვისაც აქ იმის საშუალება რომ ჩამოტვირთონ ეს ვიდეო, ჩამოტვირთონ. ჩამოტვირთეთ რომ არ დაიკარგოს. მიზი მიეცი რა ეხა შენ. რა?